Ადამიანები მაშინ იღებენ ხელში იარაღს, როდესაც გვერდიდებენ წიგნებს. Ამ სიტყვებით გახსნა ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორმა გიორგი კაკლიძემ აგვისტოს ომსა და საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში დაღუპულთა პატივსაცემად მოწყობილი ხსოვნის დღე. ღონისძიებას პრობაციონერებიც დაესწრნენ. მათ საჯელოსულების მინისტრმა სოზარ სუბარმა საჩუქრად ავღანეთში დაღუპული სამხედროების შესახებ შექმნილი წიგნი გმირი გადასცა. Titul amoms qaws adamianebi romolta saxeli ikneba da uiqvari sakartvelos istoriashi da romolta saxeli ikneba magaliti rogor unda uiqvorot imitsis ro shvidobian normalur tsesel qvepanashi uiqvorot da dartunebuli varo mati saxele tsigni moistres da uariget ikneba kargi gakvetili probatsionerebistvisats marto khela deda viqavi da gamzarde marto მიუხედავად ჩემი წინააღმდეგობისა, მაინც წავიდა სამშობლოს სადარაჯოზე. ისე მოაწერა ხელი, რომ მე არც ვიცოდი თუ ავღანეთში მიდიოდა. Და მითხრა დედა, მე სიცოცხლის ბოლომდე ფორმა მეცმევა და ვიქნები ყოველთვის სამხედრო სამსახურში, სამშობლოს სადარაჯოზე საქართველოს სიყვარულით.